გარდა ძველი აღთქმის წიგნებისა ქართულ ენაზე რასაკვირველი ახალი აღთქმის წიგნებიც ითარგმნებოდა. ახალი აღთქმა გარდა იოანეს გამოცხადებისა მე-5 საუკუნეებში უნდა იყოს ნათარგმნი. ამის დასტურია ოთხთავის ხანმეტური თარგმანების არსებობა მე-6 საუკუნეების ქართულ პალიმფსესტებში. ოთხთავის ხანმეტი ტექსტები საკმაოდ მოზრდილი ფრაგმენტების სახით დაცულია საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელნაწერებში. ისინი ისევე როგორც ძველი აღთქმის სხვა ხანმეტური ტექსტები ივანე ჯავახიშვილმა აღმოაჩინა. ქართულ ენაზე ძველი ხელნაწერებიდან ყველაზე დიდი რაოდენობით სწორედ ოთხთავის ხელნაწერებია შემონახული. მათ სიმრავლეს განაპირობებდა მათი პრაქტიკული საჭიროება. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს ხელნაწერები 10 საუკუნეზე ადრინდელი არ არის. თუ არ ჩავთვლით ადიშის ოთხთავს, რომელიც 897 წელსაა გადაწერილი. ის, რომ მე-5 საუკუნიდან 10 საუკუნემდე არ გვაქვს არც ძველი და არც ახალი აღთქმის კრებულები, გამოწვეულია იმით, რომ ხანმეტურ და ჰაემეტურად გადაწერილი ტექსტები 9-10 საუკუნისთვის ფაქტობრივად განადგურებული იყო. ცნობებს ხანმეტის სახარებების არსებობის შესახებ პირველად მე-11 საუკუნის ცნობილი საეკლესიო მოღვაწისა და მწერლის გიორგი ათონელის რედაქციით გამართულ ოთხთავში ვხვდებით. ჩვენნი ყოველნი სახარებანი პირველითგან წმიდად თარგმნილია და კეთილად ხანმეტნიცა და საბაწმინდურნიცა. ხელნაწერებმა, რომლებშიც აღარ გვხვდება ხანმეტი და ჰაემეტი ფორმები, დიდი რაოდენობით მოაღწია ჩვენამდე. მათი უმეტესობა თავისი მაღალმხატვრული გაფორმებით უნიკალურია. ოთხთავის უძველესი თარგმანის შემცველი ძირითადად 10 საუკუნის ხელნაწერებიდან შეიძლება დავასახელოთ. ადიშის ოთხთავი, ოპიზის 913 წლის ხელნაწერი, ჯრუჭის პირველი ოთხთავი, ჯრუჭის მეორე ოთხთავი, პარხლის პირველი ხელნაწერი, პარხლის ოთხთავი, ქსნის ოთხთავი, ურბნისის ოთხთავი, ალავერდის ოთხთავი. მე-11 საუკუნეში ოთხთავის ძველი რედაქციის ტექსტები ბერძნული ვერსიების მიხედვით იქნა გადამუშავებული. შეიქმნა ოთხთავის ახალი რედაქცია, რომელიც გიორგი მთაწმინდელის რედაქციის სახელითაა ცნობილი და რომელმაც კორნელი კეკელიძის მიხედვით საქართველოში მოიპოვა კანონიკური ღირსება და მნიშვნელობა ქართული ვულგატისა. როგორც უკვე აღნიშნეთ, გიორგიმდე ოთხთავის ძველი ქართული რედაქციის გადამუშავების საქმე დაიწყო ექვთიმე ათონელმა, ხოლო გიორგიმ გააგრძელა მის მიერ დაწყებული საქმე. ექვთიმესა და გიორგის ნარედაქციები ტექსტები კიდევ უფრო უნიკალურია მხატვრული თვალსაზრისით, განსაკუთრებით ეს ითქმის მე-11-მე-12 საუკუნეების ხელნაწერებზე. მე-12 საუკუნეში გადაწერილი მოხატული ხელნაწერების რიცხვი საგრძნობლად დიდია. მათგან გამოირჩევა გელათის და ჯრუჭის ოთხთავები. პირველს 300-მდე მინიატურა ამშვენებს, მეორეს კი 400-მდე. საერთაშორისოდ აღიარებულია ჯვარცმის და ვედრების სცენებით შემკული ბერთის და წყაროსთავის ოთხთავები. ბერთის ოთხთავის ვერცხლის ყდა ბექაოპიზარმა მოჭედა, ხოლო წყაროსთავის ოთხთავისა ბეშქენოპიზარმა. ასევე ცნობილია ვანის ოთხთავი, რომელიც თამარ მეფისადმი მიძღვნილი ხელნაწერია და კონსტანტინოპოლში საგანგებოდ მისთვის გადაიწერა და მოიხატა. ძვირფასი მინიატურებით არის შემკული აფხაზეთში გადაწერილი ბიჭვინთისა და მოქვის ოთხთავები. გარდა ოთხთავისა, ცნობილია, რომ არსებობს აპოკრიფული სახარებებიც და აღსანიშნავია, რომ ქართულად 2 აპოკრიფული სახარებაც უთარგმნიათ: იაკობის და ნიკოდიმოსის სახარებები. მიუხედავად იმისა, რომ ნიკოდიმოსის სახარება აპოკრიფად ითვლება, მას კანონიკურ სახარებათა რიგში ათავსებდნენ და ეკლესიაში დიდ, ანუ წითელ პარასკევს კითხულობდნენ.